უმცირესობის წევრი ზურაბ ჯაფარიძე ქვეყანაში ეკონომიკური კრიზისის ნიშნებზე საუბრობს. დეპუტატის თქმით, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები საქართველოში სულ უფრო მცირდება, რასაც მისი აზრით მთავრობის მხრიდან გაკეთებული განცხადებებიც უწყობს ხელს. მაშინ, როდესაც დაგეგმილი იყო წლიური 7.8% ეკონომიკის და ნოემბერში ის დაეცა 5%-ამდე, უკვე ოქტომბერში დაეცა 5%-ამდე, ნოემბერში 3%-ამდე, ხოლო დეკემბერში მივიღე თითქმის -1%, ანუ ეკონომიკა შემცირდა შარშან დეკემბერთან შედარებით. რაც არის ძალიან ძიმე მაჩვენებელი და ძალიან ცუდ ტენდენციებზე მიუთითებს. ანუ ეს ნიშნავს, რომ რეალურად ხდება კლება ეკონომიკური ზრდის, ეს გულისხმობს იმას, რომ ხდება კლება ინვესტიციების შემოდინების, ეს ნიშნავს იმას, რომ ხდება არა ახალი სამუშაო ადგილების გაჩენა, არამედ არსებული სამუშაო ადგილებიც კი კვდება და ქრება.